Ეს არის ახალი 6-ე გამოშვება უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზოთ ლიბიაში გენერალი მოკლეს ტელეკომპანია BBC-ს ინფორმაციით მუჰამედ ჰადაი ფაიტრუნი მეჩეთიდან ბრუნდებოდა როცა მას უცნობმა პირებმა ცეცხლი გაუხსნეს მომარ კადაფის წინააღმდეგ ამბოხების დროს გენერალი ერთ-ერთი პირველი მაღალჩინოსანი იყო ვინც ოპერაციის ოპოზიციის მხარეს გადავიდა ამ დრომდე უცნობი ამ მკვლელების ვინაობა ბოლო თვეებში მსგავსი თავდასხმა კადაფის რამდენიმე მხარდამჭერზეც მოხდა Shilling and tank. Afghanistan კიდევ სამი ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს ტერორისტების იერიშის ბოლო 24 საათში 6 სამხედრო ემსხვერპლა ჯარისკაცების ბაზაზე ავღანელმა მუშამ ესროლა. Პარასკევს ავღანელმა პოლიციელმა ნატო სამხედროების ადგილზე დაპატიჟა და შემდეგ ისინი დახოცა. And let me clearly say that those ეს შემთხვევები ავღანეთის გარშემო საერთო ვითარებაზე არ აისახება. 500,000 ჯარისკაცი და პოლიციელი ერთმანეთის გვერდითაა. ისინი ერთობლივად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. რაც მოხდა, ამის მიზეზი შეიძლება პიროვნული წყენა ან სტრესული გარემო იყოს, რომელიც თავდამსხმელებს ჰქონდათ. სირიის კრიზისის მოგვარების გზებზე მსჯელობენ სტამბულში თურქეთში ვიზიტად მყოფი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ქვეყნის მთავრობის წევრებს შეხვდა ჰილარი კლინტონმა და საგარეო საქმეთა მინისტრმა აჰმედ დავუთოღლუმ ასადის შეცვლის შემდეგ სირიის მომავალი პოლიტიკური წყობისა და ოპოზიციისთვის დახმარების შესახებ იმსჯელეს სავარაუდოდ დღესვე ჰილარი კლინტონი სირიის ოპოზიციის წევრებს შეხვდება სირიის ახალმა პრემიერ-მინისტრმა ფიცი დადო ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა, სადაც ბაშარ ასადმა ფაილ ალ-ჰალკი მიიღო 6 დღის წინ ყოფილმა პრემიერმა ასადის რეჟიმი მიატოვა და იორდანიაში გაიქცა. ფიცის დადების პარალელურად დამასკოს ქუჩებში ბრძოლა განახლდა. მეამბოხეებმა ქალაქის ცენტრალური უბნები დაიკავეს. ასადის ძალებსა და სირიის განმათავისუფლებელ არმიას შორის ამწუთებში ბრძოლა მიმდინარეობს სირიის ცენტრალურ ბანკთან. შეტაკებები გრძელდება ალეპოშიც. ასადის არმიის შეტევის მიუხედავად მეამბოხეები ქალაქის ცენტრალურ უბნებზე კონტროლს ინარჩუნებენ. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა სისხლის ხვრის შესაჩერებლად ერთადერთი გამოსავალი ასადის ხელისუფლებიდან წასვლა ასხადებს დევიდ კამერონი დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სირიის ოპოზიციისთვის დახმარების შესახებაც ისაუბრა სირიის ოპოზიციისათვის 5 მილიონი სტერლინგის გამოყოფასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრის შემდეგ განცხადება დიდი ბრიტანეთის პრემიერმა გააკეთა. დევიდ კამერონმა იმ პრობლემების შესახებაც ისაუბრა, რის გამოს კონფლიქტის მოგვარება გაჭიანურდა. არსებობს უმოქმედობის რისკი და ჩვენ ვხედავთ უფრო დიდ სასაკლაოს ალეპოში, დამასკოში, ჰომსა და სხვა ადგილებში. ცნობილი მიზეზების გამო ჩვენ სამხედრო ინტერვენცია არ შეგვიძლია, ეს ლიბია არ არის. გაცილებით რთული საკითხია, მაგრამ რეჟიმი რომ შეიცვალოს, ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ სირიის ოპოზიციას. ბრიტანულ დახმარებას მიიღებენ კონფლიქტის შედეგად დაზარალებულები, რომლებიც სირიის მეზობელ სახელმწიფოებში სპეციალურად მოწყობილ ბანაკებში თავსაფარებენ. ეგიმების განცხადებით ომის შედეგად დაჭრილთა და დასახიჩრებულთა რაოდენობა ბოლო დღეებში განსაკუთრებით გაიზარდა. სირიიდან თურქეთში დაჭრილები ყოველ დღე გადმოხვდა. თუ ერთი თვის წინ დღეში საშუალოდ 15 დაშავებულს ვიღებდით, ახლა 30-ზე მეტი დაჭრილი მოხვდა. სიტუაცია ძალიან გართულდა. კაიროს მონაცემები თურქეთში, ლიბანში, იორდანიასა და ერაყში სირიიდან დევნილი 150,000 კაცია რეგისტრირებული. 55,000 დევნილია თურქეთში. ბოლო ერთ კვირაში დევნილთა ბანაკებს 6,000 სირიელი შეემატა. ბარაკ ობამამ ირანის წინააღმდეგ სანქციების ახალ პაკეტს მოაწერა ხელი. მისი მიზანი ირანის ბირთვული პროგრამის შეჩერებაა. სანქციები ქვეყნის ენერგო, საზღვაო და სადაზღვაო სისტემებს მოიცავს. ამერიკის შეერთებული შტატები ირანის მთავარ იმპორტიორებს სამხრეთ კორეასა და ჩინეთს მოუწოდებს შეამცირონ ირანიდან ნედლი ნავთობის იმპორტი. საგარეო საქმეთა კომიტეტში აცხადებენ, რომ სანქციები ძალაში უახლოეს მომავალში შევა და ირანის მთავრობა ზეწოლას მალევე იგრძნობს. თეთრ სახლში სანქციები სირიის სახელმწიფო ნავთობის კომპანიის წინააღმდეგაც მიიღეს, რომელმაც ირანს 36 მილიონი დოლარი ნავთობი მიიღდა. მექსიკაში მომხდარ მასობრივ მკვლელობას ერთი მძევალი შემთხვევით გადაურჩა შეერთებული შტატების საზღვართან ახლოს ნარკომოვაჭრეებმა 15 კაცი გაიტაცეს და მოგვიანებით 14 მათგანი მოკლეს. ერთ-ერთმა გამტაცებელმა სიკვდილი გაითამაშა და რამდენიმე საათი დაღუპულებთან ერთად ფურგონში უძრავ მდგომარეობაში იმყოფებოდა. იტალიის ფინანსურმა პოლიციამ ქვეყნის საზღვრებზე დიდი რაოდენობით დამალული თანხები ამოიღო ჩატარებული ოპერაციის შემდეგ 41 მილიონი ევრო ნაღდი ფული აღმოჩნდა. ერთ-ერთი აეროპორტის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე სპეციალურად გაწვნილი ძაღლების მეშვეობით ჰიგიენურ საფენებში დამალული 100 ევროიანი კუპიურები იპოვეს. იტალიის შვეიცარიის საზღვარზე კი პენსიონერს ავტომობილში დამალული 252,000 ევრო აღმოუჩინეს. ნაღდი ფულის გარდა ფინანსურმა პოლიციამ 88 კილოგრამი ოქროულობა და 50 კილოგრამი ოქროს თხელი ზოდები ამოიღო.
ეგვიპტეში ტურიზმი განახლდა წინა წელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა დაახლოებით 27% გაიზარდა მიუხედავად ყველაფრისა ინტერესი წითელი ზღვის კურორტებისადმი კვლავ აქტუალურია სასტუმროების უმრავლესობა თითქმის 70%-ით დატვირთული ეგვიპტე ერთადერთი ისლამური ქვეყანაა რომელიც ღია მასობრივი ტურიზმისთვის მოსახლეობის თითქმის 10%-ით ტურისტულ ბიზნესშია ჩართული პოლიტიკურმა არეულობებმა ეგვიპტე 2 მილიარდ დოლარზე მეტი დააზარალა პირამიდების ქვეყანა ყოველწლიურად 12 მილიონ ტურისტს მასპინძლობს We've witnessed დესტაბილიზაციის ფონზე კი ქვეყანაში მოგზაურთა ტალღა არ წყდება. ბოლო 6 თვის მაჩვენებელი 27%-ითაა გაზრდილი შარშანდელთან შედარებით. ქვეყანაში ყოველწლიურად დაახლოებით 12 მილიონი ტურისტი შემოდის. იმეც ვიტოვებ, რომ ეგვიპტეში ტურიზმი რევოლუციამდე მდგომარეობას თანდათან დაუბრუნდება.